გამოცემაში ვსაუბრობთ განათლების ახალ სტანდარტზე საქართველოში JBS სკოლაზე. ის გახლავთ 2026 წლის სექტემბრიდან უკვე ღია მოსწავლეების მისაღებად. პირველ მოსწავლეებს სწორედ ამ სეზონზე და ამ წელს იხილავს. სრულად განსხვავებული საგანმანათლებლო გარემოს შექმნას გეგმავს მათთვის. ეს იქნება სკოლა, რომელიც არ შემოიფარგლება მხოლოდ აკადემიური ცოდნით, აქ განათლება განიხილება როგორც ჰოლისტური პროცესი, სადაც თანაბარი ყურადღება მიექცევა ბავშვის გონებრივ, ფიზიკურ და ემოციურ განვითარებას. JBS სკოლის კონცეფცია ეფუძნება თანამედროვე მიდგომას, ასე არის ვრცელი ეს JBS-ის განმარტება Whole Child Education. რაც ნიშნავს, რომ ბავშვი აღიქმება როგორც სრულფასოვანი პიროვნება და არა მხოლოდ მოსწავლე. სწორედ ამ თემაზე სასაუბრო დღეს მოვიწვიეთ სტუმარი JBS სკოლის დამფუძნებელი ლევან ახვლედიანი, რომელიც მოგვიყვება, როგორ იქმნება ახალი თაობის საგანმანათლებლო სივრცე საქართველოში. დილამ შვიდობის. დილამ შვიდობის. მოდით გაგვაცანით ეს ახალი ხედვა საგანმანათლებლო სფეროში, რომელიც თქვენი სკოლის სახელით, ასე ვთქვათ, შეგვიძლია წარმოადგინოთ. მოწვევისთვის მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ. დილამ შვიდობის. მაყურებელს. პირველ რიგში JBS-ი რას წარმოადგენს, ვიტყვი ორ სიტყვას, ჩვენ ეს დავაფუძნეთ დაახლოებით 2 წლის წინ, 2 წელი დაგჭირდა იმისთვის, რომ შეგვემუშავებინა ჩვენ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად ის პროგრამა, რასაც ახლა თავაზობთ უკვე მომხმარებელს ჩვენ საზოგადოებას. JBS-ი ასე ვთქვათ, სახელი არის ჯანო ბაგრატიონის სახელობის სკოლა. ჯანო ბაგრატიონი იყო მოგეხსენებათ ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე, საზოგადო მოღვაწე, არაერთ ადამიანს და სპორტსმენს დახმარებია წარმატების მიღწევაში და ჩემი მეუღლის ბაბუა იყო და შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ მის საპატივცემულოდ დაგვერქმია ამ სკოლის. სპორტი ამ სკოლაში იქნება მოწოდების სიმაღლეზე. სპორტი ერთ-ერთი მიმართულება გავცეთ იქას შეკითხოს პასუხი. Whole Child Education-ი არის ის მოდელი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ დავნერგოთ აქ. ეს შედგება 3 ძირითად მიმართულებისგან. ეს არის აკადემიური ნაწილი, ანუ ინტელექტუალური განვითარება, მეორე არის ფიზიკური ჯანმრთელობა ბავშვის და მესამე ემოციური და მენტალური განვითარება. ჩვენ ამ მოდელს ანუ ეს ეფუძნება იმ რწმენას, რომ ბავშვის წარმატებისთვის, ანუ თუ ბავშვი ასე ვთქვათ, ფიზიკურად ჯანმრთელია, იგი აკადემიურ მიღწევებსაც შეიძლება უკეთეს შედეგებს დევს. თუ იგი შეუძლია მენტალურად განვითარებულია, ინტელექტუალურად და ემოციურად, ის შეუძლია ასევე აკადემიური მიმართულებით უკეთეს შედეგის დადება. ამიტომ ამ სამ მიმართულებას ჩვენთან თანაბრად მაღალ დონეზე ასე თუ ვაქცევთ ყურადღებას და თანაბრად ვანვითარებთ ბავშვებში. ყველა მიმართულებით გვაქვს ძალიან მაღალი სტანდარტი, რომ გვინდა რომ დავნერგოთ მაღალი სტანდარტი, იმისთვის რომ სამივე მიმართულებით დიდი შედეგი დავდავთ ბავშვის განვითარების მიმართულებით. ანუ ეს სამეული ქმნის ამ ჰოლისტურ მიმართულებას, რომელიც გაჟღერდა სამი კომპონენტისგან შემდგარი. ესე გადავთარგმნეთ ჩვენ და ჩვენ მარკეტინგის გუნდმა, რომ Whole Child Education, ანუ ბავშვის სრულად დაფაროთ ყველა გამოწვევა ბავშვის. სრულპიროვნული განვითარება, ამას წინათეს გავიგონე, რომ სრულპიროვნული განვითარებაც ესე შეიძლება გადაითვალოთ, მაგრამ ჩვენ გადავთარგმნეთ როგორც ჰოლისტური განვითარება. სულ მაინტერესებს ხომ ფიზიკურად როგორ ხერხდება, როდესაც ჯგუფში შეიძლება იყოს 20 ბავშვი, ინდივიდუალური მიდგომა. რანაირად ხერხდება ეს? სულ მაინტერესებს და სულ მინდა ამაზე, ხო, აი, როცა ინდივიდუალურ მიდგომაზე ვსაუბრობთ, რა, იმიტომ რომ 20 ბავშვი თან 20 ფუთფუთა იმას აქვს, ხდება, აი ჯერ კიდე თვითონ რო არიციან საერთოდ სად მოხდნენ. აი რანაირად ფიქრობთ, როგორ შეიძლება მოხერხდეს მათი ინდივიდუალური მიდგომა, რომ ვიცოდეთ განსაზღვროთ, აი რა არის ბავშვი ცოტა კიდევ ამოსაწევი, რა არის პირიქით, აი დასაკორექტირებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველ რიგში ჩვენ მიღებას ვაცხადებთ ამ წელს მარტო პრესკული, ანუ 0 კლასი და 1 კლასი ამით ვიწყებთ, ეს რომ იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა. რაც შეეხება ბალანსს, რაც თქვენ ახსენეთ, ბალანსი ჩვენი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვაა ჩვენს, ასე ვთქვათ, გამოყენებულ სიტყვებს შორის, რომელსაც ვიყენებთ საჯაროდ, იმიტომ რომ იმისათვის რომ ამ სამივე მიმართულებას თანაბარი ყურადღება დავუთმოთ, ჩვენი ასე ვთქვათ, დღე არის უფრო გრძელი. ჩვენ დილის 9-დან საღამოს 6-7-ის ნახევარამდე ბავშვები ჩვენთან ატრევენ. ეს იმიტომ არა რომ რაღაცა გახანგრძლივებულს რო ეძახიან, ეგრე არა, ჩვენთან ინტეგრირებული არის გაცილებით მეტი აქტივობა დღის მანძილზე იმისათვის რომ ყველა ამ მიმართულების განვითარება თანაბრად მოვზო. რაც შეეხება ინდივიდუალურ მიდგომას, ჩვენთან კლასში მარტო 18 ბავშვზე მეტი არ იქნება არც ერთ შემთხვევაში და მაღალ კლასებში რო გადავალთ კიდე 15-ზე მეტი არ იქნება. ამიტომ ეს გვაძლევს საშუალებას რომ ხარისხი დავიჭიროთ და მასწავლებლებს მეტი ყურადღების შესაძლებლობა გქონდეს ბავშვის მიმართ. და ზოგადად ბევრი აქტივობა ჩვენთან არის, ახლა პირველ კლასებში ასე მაინც თამაშზე დაფუძნებული, ამიტომ მაგი ამ პირველ ეტაპზე დიდად რო აი ძალიან ყველას ძალიან აუცილებლად ინდივიდუალური შეცნობა იქნება ალბათ ამ ბავშვების შეცნობა. ამიტომ მათი შესაძლებლობების, მათი ასე ვთქვათ, ძლიერი მხარეების, სუსტი მხარეების და ასევე ხელოვნური ინტელექტი გვაძლევს
ჩვენ უნდა გავთ მაგალითად ეს რადგან ინდივიდუალურ მიდგომაზე არის საუბარი. დღეს ხელოვნური ინტელექტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ დავნერგოთ ჩვენ სკოლაში ეგრეთ წოდებული AI აგენტი ჩვენზე მორგებული, რომელიც დაეხმარება მასწავლებლებს და ადმინისტრაციას დროის დაზოგვაში, როგორც არის ტესტების გენერირება იქნება ეს თუ სხვა მიმართულებები, ანუ შეფასებების და ზოგადად ანუ ბაზის შექმნა. გაცილებით დროის დამზოგავია და ეს იმიტომ ვიძახი რომ მასწავლებლებს ექნებათ შესაძლებლობა უფრო მეტი დრო დაუთმოთ ბავშვებს და უფრო მეტი ასე თუ ინდივიდუალური მიდგომის ელემენტები დავნერგოთ უფრო კარგად. და არა, თამაშიდან ხوار გადავინაცვლოთ აკადემიურ ნაწილზე და განვიხილოთ რა ფორმა შეარჩიეთ თქვენი მოსწავლეებისთვის, აი რომელი მოდელი დაუშვათ, ამერიკა ახსენეთ და რაღაცა იქით არის ალბათ უფრო სწორად. აკადემიური მოდელი მთლიანად დაწერილი არის ორი ჩვენი ძალიან ახლო მეგობარი და პარტნიორის მიერ, ეს არის ტროი ფილმარი, რომელიც იქნება აკადემიური დირექტორი ჩვენთან და მის წაუძღვება ყოველდღიურ ასე თუ სკოლის ოპერირებას და აკადემიურ ნაწილს და რიკლასენი არის ჩვენი მრჩეველი, რომელიც ასევე იყო ამერიკული აკადემიის გივიზალ და სტონშის ყოფილი დირექტორი და შესაბამისად მათ დაგვეხმარენ ჩვენ ამ პროგრამის დაწერაში. რაც შეეხება აკადემიურმა, მე ვისაუბრებ ძირითადად განმამსხვავებელ იმეებზე, რომ მათემატიკას ჩვენც ვასწავლით, ინგლისურს ჩვენც ვასწავლით და ქართულსაც, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა რამოდენიმე განმამსხვავებელი ფაქტორი აღნიშნო. პირველი ის რომ რაც შეეხება აკრედიტაციას. ჩვენ პირველივე დღიდან შევიტანთ განაცხადა ეგრეთ წოდებულ middle state აკრედიტაციას. ეს არის მე რო ვთხოვე რომ მინდა თქვა აი ოქროს სტანდარტი, ყველაზე რთულად და ესეთი პრესტიჟული აკრედიტაცია ამერიკაში რა არის თქო და middle state ასოციაცია იძლევა აკრედიტაციას როგორც სკოლებისთვის, ისე უნივერსიტეტებისთვის. მაგალითად მათ უნივერსიტეტების სიაში შედის ისეთი უნივერსიტეტები როგორც არის პრინსტონი, კოლუმბია, იუპენი, ანუ Ivy League-ის უნივერსიტეტები და შესაბამისად მათი აკრედიტაცია სკოლებში ითვლება ერთ-ერთ საუკეთესოდ. ამიტომ ჩვენ რო განვიხსენებით პირველივე დღიდან შევიტანთ განაცხადს და 9 თვის თავზე გავხდებით კანდიდატი სკოლა და დაახლოებით 3 წელი უნდა რომ სრული აკრედიტაცია მივიღოთ. ამიტომ ჩვენი ბავშვები რო დაამთავრებენ მე-12 კლასს, ექნებათ შესაძლებლობა ამერიკული დიპლომის ამ აკრედიტაციით მიღების. ეს ერთი, მეორე ვისაც ევროპაში მოუნდება მე ბავშვის წაყვანა, ეს არის IB სადიპლომო წლებზე, ანუ ჩვენ Common Core-ით მივდივართ, ანუ ეს არის ამერიკული პროგრამა, მაგრამ რომელიც ამზადებს არა მარტო ამერიკული დიპლომისთვის, არამედ IB-სთვისაც და შესაბამისად არჩევანიც მე-10 კლასში ბავშვებს ექნებათ და მშობლებს გინდათ ქართული ატესტატი, ან ქართული და ამერიკული, ან ქართული და IB-ს მის მიმართულება გააჩნია ვის რა ის არის პრიორიტეტი. რაც შეეხება მასწავლებლებს, ხშირად აკადემიურ განმავლობაში ხშირად აი თქვენ სანამ ეთერში შევიდეთ და ამის შეფეთქება რომ მასწავლებლებზე რა ხდება გამოწვევა ნამდვილად. ხო, იმიტომ რომ სკოლა ბევრია და პედაგოგი ალბათ არც თუ ისე. კი ბატონო, მასწავლებლები შევარჩიეთ ახალგაზრდა, ენერგიული, ენთუზიაზმით სავსე. იმიტომ რომ მაქსიმალურად შეიქმნას დადებითი გარემო სკოლაში და ასე ვთქვათ, ბავშვები, განსაკუთრებით პატარა ასაკში ბავშვები სიამოვნებდნენ სკოლაში მოსვლა. მათთვის ძალიან ბევრი ისეთი ინოვაციური რაღაცა გვექნება დანერგილი, რაც სხვა სკოლებში არ იქნება, იგივე თვითონ შენობის შიგნითაც და ეზოში ძალიან ისეთი საინტერესო რაღაცებს შევთავაზებთ მშობლებს და ბავშვებს, მაგრამ მასწავლებლებს თავარი ის არის, რომ ვაპირებთ გადავამზადოთ იანვრიდან 2027 წლის იანვრიდან ყველა ჩვენი მასწავლებელი გაივლის გადამზადებას მორლენდის უნივერსიტეტში, ეს არის აკადემიური პედაგოგიური უნივერსიტეტი ვაშინგტონში, რომელიც ერთწლიან სრულ გადამზადების კურსს გაივლიან ჰიბრიდულს ონლაინ და ფიზიკურს ყველა ჩვენი მასწავლებლები. ამიტომ ეს პროგრამა თან მორლენდის არ არის უბრალოდ რაღაც პროგრამა, ეს არის უშუალოდ მორგებული ჩვენ კურიკულუმზე და ამ whole child education-ის მიმართულებით, რაც გვინდა რომ დავნერგოთ. ეს ერთ-ერთი, აი კიდე ერთ რაღაც განმასხვავებას გამოვყოფ თუ მოვცემთ საშუალებას, ეს არის განრიგის მიმართულება. ჩვენთან სპორტი და ზოგადად ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია და არა მარტო იმიტომ რომ ზოგადად სპორტი კარგია, იმიტომ რომ ზოგადად პატარა ბავშვებს ძალიან უჭირთ დიდი ხანი მერხთან ჯდომა, 4-5 საათი განუწყვეტლივ 1000 წუთიანი შესვენებები ძალიან რთული არის. ამიტომ ეს მიდგომა ჩვენ დანაშაულად გონია, აქედან გამომდინარე ჩვენმა აკადემიურმა დირექტორმა ესე თქო განსაზღვრა, რომ ბავშვი 2 გაკვეთილზე მეტი ზედიზედ არ იჯდება მერხთან. მაგის მერე ან წავა გააკეთებს რაღაც ფიზიკურ აქტივობას, ან სპორტით დაკავდება, ან კრეატიულ აქტივობას მიყოფს ხელს, რომ ბავშვს შეეძლოს ამ ენერგიის დახარჯვა ისე, რომ არ მობეზდეს სასიამოვნო პროცესი იყოს მათთვის სრულად დღის მანძილზე. ეს რაღაცებს იქნება განმამსხვავებელი. კიდე ბოლო ალბათ ორენოვანი მიდგომაც გვინდა ცოტა პირველ აი ნაკლების ოდნავ მეორე ეტაპზე ვაპირებთ რომ ორენოვანი სწავლება დავნერგოთ. ეს ძალიან რომელია ბოდიში, რომელია ოდნავ მეორე ეტაპი?
ანუ აი პირველი კლასიდანავე არა, ალბათ აი მეორე მესამე კლასიდან. მეორე მესამე კლასი. დიახ, იმიტომ რომ პირველ კლასში მაინც ქართული უნდა აითვისო და ასე თქვათ ეს მიმართულება რო არ დაუგონება რო არა უყურებს. ორენოვანი სწავლება ეს განსხვავებულია ჩვენ ვქნებით პირველი სკოლა, ვინც ამას დანერგავს საქართველოში. ესე იგი აქამდე არის თუ გიცით ალბათ რომ არის ან ქართული სექცია, ან უცხოური სექცია და შესაბამისად ეგ არის immersion მოდელი არის, ანუ ჩაძირვის მოდელი ქვია, სადაც ბავშვებთან ჩემ შულსაც ეგეთი პრობლემა აქვს, მე მე-7 კლასიდან გადავიდა, მე-8 კლასიდან გადავიდა სკოლაში, რომელშიც თქვათ მარტო ინგლისურად ასწავლიან და მე-12 კლასს რო დაამთავრებს, ქართულზე უკეთესად ინგლისური ეცოდინება, ბევრად უკეთესად ეცოდინება ინგლისური ვიდრე ქართული. ანუ ეს მე მიმაჩნია პრობლემად, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ეს ესე, იმისთვის რომ მე შევძლო ჩემი შვილის უცხოეთში, რა ქვია, უნივერსიტეტში გაშვება, მე არ უნდა ეს არ უნდა კეთდებოდეს ქართული ენის ცოდნის ხარჯზე. აქედან გამომდინარე, dual language ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თანაბრად განვავითარებთ ყველა საკვანძო საგნის სწავლება გარდა ქართული ენისა და ლიტერატურისა იქნება ორ ენაზე. ამაზე მე თუ აი ღია არის დღე გვაქვს 2 მაისს და ამაზე უფრო მე დეტალებს ვისაც დაინტერესებულ პირებს შეგვიძლია მოგზანდეთ 2 მაისს ჩხაიძის 5 ნომერში და იქ ჩვენი აკადემიური დირექტორი ამაზე უფრო დეტალურად ისაუბრებს. აი ეს არის გამომსხვავებელი. და ზოგადად ალბათ თქვენი სკოლის დაინტერესებული ადამიანებისთვის ეს 2 მაისი არის, ესე ვთქვათ. კი, ყოველ შაბათს, ყოველ კვირას გვინდა თითო არის დღე რო ღია არის დღე გქონდეს, სანამ აი ამ რეგისტრაციის პროცესებია და დაინტერესება არის. ეხა 2 მაისი იქნება, მე კიდე გამოვაცხადებთ შემდეგ კვირას და ასე შემდეგ. საინტერესო და ანუ ჯერ საუბარია 0 კლასზე და 1 კლასზე, ხო? ვის მშობლებს ელოდებით. და თქვენი გამოწვევა რა არის, ლევან თავარი? რა ამ ახალი ნაბიჯით, ახალი შემოსვლით, აი დაახლოებით თან როგორც მშობლს რაღაც ხარვეზები, როგორც ჩანს სხვა სკოლებთან მიმართებაში აღმოგიჩენეთ და ახლა ეს მოდელი, როგორ ფიქრობთ, როგორ თაობას მოგცემს სამომავლოდ? რა არის თქვენი დასელოდებით? ძალიან მომზადებულს, იმიტომ რომ გარდა აი ამ ყველაფერს რაც მოუყევი, ჩვენ გვაქვს კიდე ეგრე character, ანუ ხასიათის განვითარების და ანუ იმ თვისებების განვითარება გვაქვს დანერგილი კურიკულუმში, რომელიც ადამიანებს, ნებისმიერ ადამიანს, მათ შორის ჩვენ, გვჭირდება ცხოვრებაში წარმატების მისაღწევად. მაგალითს მოგიყვანთ, რასაც სკოლაში არ ასწავლიან, პრინციპში თითქმის არსად, არც საქართველოს არც ეს არის, არც საზღვარგარეთ, არც ეს არის მაგალითისთვის 5 ეგეთი არ გვაქვს კონკრეტული მიდგომები, რომელიც არის ეს არის პასუხისმგებლობის აღება, გუნდურობა, ურთიერთობების დამყარება და მარტივი რო ვთქვა, ახლა სკოლებში არის დაჯექი მარტო, ჩუმად იყავი, რაღაცა შეხო ტესტი მარტო დაწერე, ანუ შენი ეს ანუ პარტიკულ ბავშვი მარტო არის რა, ამიტომ არავინ არ ასწავლიან სკოლის პერიოდში გუნდურობას და ერთად მუშაობას, იმიტომ რომ წარმატებას რომ მიაღწევ ნებისმიერ საქმიანობაში ცხოვრობს დასლულ მდგომარეობაში, მარტო ხო ვერ მიაღწევ ამას, არა, ანუ აუცილებლად რაღაც კოლაბორაცია გჭირდება. არის პროექტები, როცა ერთად მუშაობენ და ან იქნება პროექტები და ისეთ არ მარტო პროექტები, განსხვავებული ტესტებიც ვაწერინოთ ჯგუფურად და ერთად კოლაბორაციას შევაჩვევთ. ასევე მიზანდასახულობა. ცოტა სპორტული იმიდან არის გადმოტანილი, ამიტომ გუნდურობა, მიზანდასახულობა, სპორტში მიზანდასახულობა ატლეტებისთვის ეს მიზანდასახულობა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, ხო? ამიტომ მაგრამ ცხოვრებაშიც ეგრე არ არის, იმისთვის რომ წარმატებას მიაღწიო, მიზანდასახული უნდა იყოს და არ უნდა შეგეშინდეს შეცდომების, ხო? ანუ შეცდომებს უშვებთ, რაღაცას სწავლობთ და შეცდომებს. სკოლაში კიდე არის ხომ რა შეცდომები არ შეიძლება, ცუდ შეცდომას დაუშვებთ, ცუდ ნიშანს მიიღებ. რაღაცა ბავშვებს გვინდა რომ შევაჩვიოთ, რომ შეცდომები პირიქით კარგი არის იმ თვალსაზრისით, რომ ამას გაძლევს შესაძლებლობას ისწავლო და მაგრამ ამავდროულად გამძლეობა უნდა ვასწავლოთ, რომ მიზანი არ დაკარგოს და არ გაუქარტილდეს мотиваცია მიზნის მისაღწევად. აი ესეთი კონკრეტული თვისებები გვინდა რომ პირველივე კლასიდან დაუნერგოთ ბავშვებს. რომ წარმატებული თაობა გამოუზარდოთ და ჩვენი მთავარი მისია რომ ჩვენ ვემსახურებით ახალ თაობას და შესაბამისად გვინდა რომ ისეთი პროგრამა შევთავაზოთ, რომელიც მათ დაეხმარება და უფრო გაუზრდის ასე ვთქვათ ალბათობას წარმატების მიღწევაში. მადლობა ძალიან დიდი ლევან, წარმატებები თქვენ, მაისიდან დაწყებული მსურველებს შეუძლიათ თვითონ სკოლის ტერიტორიაზე უკვე გაესაუბრონ, მათ ვისაც შეიძლება მომავალში ჩააბარონ საკუთარი შვილის განათლება და რაც თავარი მიხარი რომ აქვს უკვე მშობელს არჩევანი, მეტნაკლებად რომ გადაწყვიტოს თავის შვილი დავუშვათ რა მოდელს. კი ბატონო, ხო ჩვენ ვეცადეთ პრიორიტეტები დაგვესახა, გაგვეცნო მათთვის და არჩევანი თქვენზეა.